უნივერსიტეტის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაზე დღეს აღდგომის სახელობის ტაძრის მშენებლობას ჩაეყარა საფუძველი. ეკლესია, რომელიც აბა ალავერდელმა მიტროპოლიტმა დავითმა აკურთხა სხვადასხვა სასულიერო პირებთან ერთად, თელავის ახლად არჩეული მერი და რიგითი თელაველებიც ესწრებოდნენ. ტაძარი თელაველი ბიზნესმენის შოთა დემინაშვილის ინიციატივითა და დაფინანსებით შენდება. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს ტაძარი აშენდება სასაფლაოზე და ბევრ ადამიანს აქ აღსრულებული წირვა, ლოცვა, დიდ მუგეშს მოჰკვრის. ეს ტაძარი შენდება ჩვენი თანა ქალაქელის ბატონი შოთას მიერ თავისი ტკივილის სანუგეშებლად და ბევრისთვის დასახმარებლად. და ეს არის ძალიან დიდი საქმე. მოვთხოვთ, რომ ყველა ის ადამიანი, ვინც ამ ტაძრის შენებლობაში მიიღოს მონაწილეობას, რომ დაცული იყოს ღვთის მადლით. უნდა გითხრათ, რომ კარგი ადამიანების შემწეული და დახმარებით საფუძველი ჩაეყარა თელავში დღეს ახალი ტაძრის შენებლობას, ძალიან კარგ საქმეს. ხოლო ჩვენი მხრიდან, როგორც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი მოგვიწოდებს, ყველა ადამიანმა, თითოეულმა თელაველმა, თითოეულმა ქართველმა, ყველამ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ ჩვენს გულებში დავიწყოთ პატარა ტაძრების შენებლობა.